მგელებო, მობრძანებულო სტუმრებო, მეუფენო, მოგესალმებით. მივესალმები პირდაპირ ეთერით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელმაც დღეს თავის მშობლიურ კუთხეში ჩამობრძანება ვერ შეძლო, მაგრამ გვიყურებს და მთელი გულით ჩვენთან ერთად არის და უხარია ეს სიახლე და წარმატება. ყაზბეგი ყველა ჩამომსვლელისთვის ქართველი იქნება ის თუ უცხოელი ტურისტი რომანტიკასთან ასოცირდება. 2013 წელს, როდესაც ახლა დანიშნულმა იუსტიციის მინისტრმა მოიარა ჩემი ტერიტორიული სერვისები, გახლდით აქ, ყაზბეგში, სტეფანწმინდაში, ნახე, რომ იუსტიციის ტერიტორიული სერვისები ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფი ოფისი იყო და ყაზბეგელები, გარშემო სოფლების მაცხოვრებლები ამაში დამეთანხმებიან. იყო ეს ოფისი ისეთი, როგორიც ჩვენს მთას არ ეკადრება. იყო ისეთი, როგორიც თავად მოხევეებისთვის ვერაფრით ქმრინდა რომანტიკას და კომფორტს. ჩვენი მიზანია, რომ არა მხოლოდ აქ მომსვლელი იყოს ბედნიერი და კმაყოფილი, არამედ აქ დამხვდურიც იყოს თავისი ყოველდღიური ცხოვრებით უფრო კმაყოფილი, უფრო ბედნიერი. ჩვენი მიზანია, რომ ქართული მთა არ დაიცალოს და თქვენ მთიელებს არ მოგინდეთ ბარში ჩასვლა და იქ დასახლება და ცხოვრება. აი მაშინ ჩვენ ჩვენ თავს მივეცით პირობა, რომ იუსტიციის სამინისტრო ყაზბეგში ჩვენს მთიელებს იუსტიციის სახლს აჩუქებდა, მოხევებს, რომლებიც წინა პერიოდში უყურადღებობით უნდა ვთქვათ იყვნენ დაჩაგრული. დღეს თიანეთის შემდეგ ჩვენ აქ ყაზბეგში ვხსნით იუსტიციის სახლს და ამით ხელს უწყობთ მთაში ინფრასტრუქტურის განვითარებას. დღეიდან უკვე თქვენ არცერთს აქ მცხოვრებს აღარ მოგიწევთ შორს სხვადასხვა ქალაქში სიარული ბარში ჩასვლა იმისთვის, რომ ის სერვისები მიიღოთ, რასაც თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, ფოთში, ზუგდიდში ჩვენი თანამოქალაქეები კომფორტულად ღებულობენ. ეს არის საჯარო რეესტრის, სამოქალაქო რეესტრის ყველა სხვა ის საჯარო სერვისი, 200-მდე მეტი სერვისი, რასაც თქვენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში მყოფ ოფისში დღემდე ღებულობდით. თქვენთვის დღეს უკვე კომფორტი და საჯარო სერვისები არის ხელმისაწვდომი. ამით თქვენ მთაში მცხოვრებნი იქნებით სახელმწიფოსთან უფრო ახლოს და სახელმწიფო იქნება თქვენთან უფრო ახლოს. საქართველოს თითოეული მოქალაქის ვალია გაამაგროს ქართული მთა და დაიცვას ქართული საზღვარი. ჩვენ იუსტიციელები ქართულ მთას ყაზბეგში იუსტიციის სახლით ვამაგრებთ. ჩვენ იუსტიციელები ვიცავთ ქართულ საზღვარს იუსტიციის სახლით სხვებს შორის ყაზბეგში. ჩვენ, ვინც ამ საზღვრიდან საქართველოში მხოლოდ კეთილი მიზნებით შემოვა, ვეუბნევით ერთ მარტივ რამეს: დიახ, საქართველო დგას პროგრესის გზაზე, დიახ, საქართველო ძლიერდება როგორც სახელმწიფო და ეს არის შეუქცევადი პროცესი. ამრიგად, ძვირფასო მთიელებო, ყაზბეგის იუსტიციის სახლს გახსნილად ვაცხადებ.